Kuram davitqot Mikhail Saakashvilis jamtelobis mdgomareobit, man protsesze aitsia maisuri da damtachvena sazogadoebasats da khelisuflebasats tu rogoria misi jamtelobis mdgomareoba da upasuxa Shalva Papuashvilis da eumneba Mikhail Saakashvili rom akhadroa tavat Papuashvilma moikhados bodishi imgaketebuli gantskhadebistvis sajaro sirtseshi romelits ekheboda Mikhail Saakashvilis misi ojakhis tsevrebs ekhimebsa da saertashevriso organizatsiis tsarmomadgenobs me maqurobel shevaxsanep rom parlamentis tamshdomarem gasul kuiras gantskhade და სპეკულაცია უწოდა ყველა იმ შეფასებასა და ოფიციალურ დასკვნას, რომელიც მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებას უკავშირდებოდა. Gardă mi-a Mikhail Saakashvilima kidev erti moțodeba gaaketa martvel partiis misamarti da ghia debatebi sken moutsoda mat rogorc sakartvelos mesame prezidentma dres gamartul procese aghnishne sazogadoebas uket miatsema ase chemtkhovashi sashvaleba tavad gansazgvos vin aris martali da vin mtqvani aseve is gamoikhmaura misi patimrobis sakitqs ukrainasa da shishi ganitarebul proceseb sakartvelos khelisuflebis pozitsias da aghnishna rom is vins ukrainasa da sakartvelos ughala da autsleba da sanktsirdeba da sanktsia unda iqos საკმაოდ მკაცრი და Mikhail Saakashvili საუბრობს რომ ის არის ბიძინა ივანიშვილისა და ვლადიმერ პუტინის პატიმარი და რომ ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით ისევე შეფასებით ასრულებს კრემლის დავალებას რომ Mikhail Saakashvili იმყოფებოდეს უკანონო პატიმრობაში. Mikhail Saakashvilis mimartvis mtavari adresati, ert-erti mtavari adresati aris sakartvelos parlamentis tamshdomare, tumtsa jer-jerobit Shalva Papuashvilis, raime sakhis gantskhadeba sapasifo ar gauketebia, martlo saintereseoa, shetsulis tu ara is pozitsias. Qovel shemtkhovisvis yuristebi saubroben, rom mdgomareoba aris pravdebuli, mshavdebulis gauaresebuli da advokati chemtsa saubisas aghnishnos, rom ver khteba sakhanado purnaloba sakartveloshi, amave sakitze daiqeba mschelobba uko nomdelno sasamartlo protsesse da ert-erti მთავარი შუა მდგომლობა იქნება მოსამართლის წინაშე, რომ უშუალოდ სასამართლომ დაავალოს იუსტიციის სამინისტროს მესამე პრეზიდენტთან უცხოელი ექიმების შესვლა და ეს მოთხოვნა აქვს ოჯახის წევრებსაც და როგორც თავად აცხადებენ, თუკი ხელისუფლებას არ ეშინია იმის, რომ საზოგადოებამ გაიგოს სიმართლე მისი ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, მაშინ არ უნდა გააჭიანოს პროცესი და პოლონელ ექიმებს Mikhail Saakashvilis მონახულების საშუალება უნდა მისცეს. Bunăbuie, am etapă, zgan, sacot, vedem, nu știu, oamenii, ești cu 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 გაუმჯობესება ვერ ხერხდება და ჩვენ არ გვახარავით ერთ წელს პრაქტიკულად უკვე რამდენიმე თვის განმავლობაში, რაც ბუნებრივია იწვევს ძალიან დიდ ეჭვებს და არის განგაშის საფუძველი. სამლებს ყოველ წუთში შემოდიან რაღაცა საძლებენ გადასხმები გაუკეთ და არაფერი ეს როგორ ჩანს ვერ მუშაობს, ვერო უყურე ფიქრო დაბდილა. Სულ სხვა სურათია წარმოიდგინეთ, ეს იგი რო ადგება ხოლმე, რო წამოიწევს. მე პირდაპირ გული მიჩერდება, იმიტომ რომ ის
გავხდები რაღაც ეს ძვალი და კუზი. აი ესე წარმოიდგინეთ. აი იმ პირობებში როცა ადამიანი იკვებება, რატომ არის ასეთი? Ai cachexiuri, avatcopebi, sararia, cira, da, este domariu, da, ce zvoare. Gul, dați fătiliuar, romul, că nehute tuia, uerhehteba, polonelie, chimebis, chartua, viu amedis clinica, și la zalia mușnulovania, ce o jahisatus rog, pirul rixu, hedau des mișat, ceamtas, helicu pleva se șinia, realurim, domariu, bișe, pasivis, minaidan, eseruari, o să am denitue, aricnebe, da, problema, martla, guesmis, Khan Ramizezi, ერთი არის ფაქტი, რომ Misha Saakashvili არის Putinის პირადი თქვა, რაც არ უნდა ილაპარაკოს მართულმა პარტიამ. Ასეთია შეფასებები, რომელიც გაკეთა სასამართლო პროცესის დასრულების შემდგომ. Მიხეილ სააკაშვილის საქმე 7 ნოემბერთან დაკავშირებით 26 ივლისს გაგრძელდება. აქვე უნდა იყოს მიღებული გადაწყვეტილება. თავიდან მოხდება თუ არა მტკიცებულებების მოკვლევა სასამართლოში, ასევე მოწმეების გამოკითხვა, მათ შორის ყოფილი მაღალ შინოსნების, ვინაიდან ამ ეპიზოდთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვილის საქმეზე მოსამართლეთა კოლეგიაში არის ცვლილება და ადგილმონაცვლეობა წინა მოსამართლეს გაუკეთა. La șacul de așiuma.